타우르바 안 그러면 샘사 꼬르비 안 사다. 그러면 저는 사꼬르 타우르바 나고 소이 그죠. 에세기 사다나 샘사 꼬르비. 다 사다나 끼데 뭐 먹으면 돼. 또 먹으면 돼. 사다니 단카셰비 사다르시 사비스 봉체 사스로르베. 다 아메르티 이츠카르 다 just double 이다. 다 볼로스 이마스로 아가르트네. 다 사가르텐 셰니 봉체 자가라리 그라. 아세로 오면 트위스 다 그래 고라 벨라 마시라 다 바그라트네 비나크 디나스티 람데니 칸사리 디나스티 텔 에우로폴 시우세시 사카툴로 피르벨라드 길스야 디나스티 상즈르빗 다 우츠레토빗 에우로폴 시우세시 다 에우로파 모르세니 마시 마가시 다 아르미 피크레 아시아 아시아 다 미아포니 다 치네티 에흘레 마가세 아르츠 아르세라 사라 라부샤크레 마지아 에우로폴 시우세시 사카툴로 호 에우로파 사츠레바 탕기데 뭐 이아보니스의 친애들이 있어. 아 폭천이래. 이아보니스의 심볼로라 타리스. 원래 항즈르미 우츠베드 디나스티에 이아보니스 알. 그럼 에쿠사 사무즈다. 사무즈셀레 주일제 타그르 츠베다. 아이드렘데다. 라사게 뜻이메레로. 아르펠레사 올티쿠사 아르페시아리레와. 압솔트라. 텍 심볼로리아리. 홀로즈 마클라 우츠베드야. 데 에펙티. 이르벨라드글시아 디나스티스 시즈웨드. 오리아타셰프사 시즈. 마그라 아이 몽카메게 바그라트요네비 디나스티에 아마티 폴티쿠 레코노미쿠 츠코우레비스 이세니 군의 사타웨 심볼로 이야기고 아미토미 자키야 몽카메티 아크티우리 디나스티에비 시아시 피르벨 라드빌세 에우로폴레미스 토플레슈 메사메르게 에우로폴레마시 아리 피르벨 라드빌세 아에스 다 에 셴트레비디 오레 암 디나스티암 데다우테라 모사흐레바스 아바 가다크데 마그 디나스티다 사카르톨 라이마르테바 다 폴로스 칼키 ناخذ خالص راز غاكولاد ديس مچس دا ام ديناستريس قبل لا صار ومدغلس تاخي صارته دا غاصقرا اغارا چانا خالخي كده سوا ديناستريس دا اوكملبارا رومانوي ديناستريس روملي خانجلوبا 304 წელი იყო ხო 1613 წელი და 1917 წლამდე და ამ დინასტიიდან მეოთხე მეფე პეტრე პირველი არის სად 300 წელი და სად კიდე 1200 წელი მეექვსე მეშვიდე აჰა მეცხრე რო ავიღოთ უფრო მყარად. და მე-6-ე გან. მანამდე იყო ფარნავაზიანთა გორგასლიანი დინასტია შეცვალა ბაგრატიონებმა. გორგასლიანთა. ბახტან გორგასალი რო არის მაგის დინასტია. ფარნავაზიანები მანამდე. სულ რამდენი 2 თუ 3 დინასტია ხო? აი 1 2 მესმესამე. თუ კიდე იყო მანამდე საფრანგეთში. მაშინ არც იყო ქვეყანა რა. დაკუცმაცებული იყო და გაერთიანება მოხდა 11-ე საუკუნეში. საქართველოს ერთიანი გაერთიანება სადღაც 11-ე საუკუნემდე მაგრამ გიორგი წელვალები გიორგი პირველი და გიორგი მერე მეხუთეს უკავშირდებოდა დავით აღმაშენებელი უკვე არის უკვე დაპყრობილი თბილისის გავითომ გამათავისუფლებელი ხო მომენტი იყო სოფლებში ისეთი მას მერე თამარი მომოვიდა ეს იყო დასასრულის დასაწყისი და აიქიდან 800 წელი საქართველოს დაგორდა და მოვიდა 1801 წელს 750000 მოსახლეობის რაოდენობა 750000 კაცი ხომ რო 750000 კაცი არის აჭარას მოსახლეობა აიდან 750000 ერთი ქალაქი რა თბილისის ფაუბან რომელიღაცა ორი უბანო შევეხო აი ეს იყო საქართველოს მოსახლეობა და რუსეთის იმპერიაში ზრდა დაიწყო 100 წელი და კომუნისტური მასში უკვე კეთილდღეობა. რუსეთის იმპერიაში ფიზიკური გადარჩენა სიღატაკე კი იყო, იმიტომ რომ უკვე რუსეთი იყო მეფე იმპერატორი, აი ეს რომანოვების უკანასკნელი ამოდენიმე მეფე მართავს 100 წლით ის და აი მან დიყვნენ ესეთა ბატონყმობის გაუქმების მოთავე, ქართველები კი არ ყოფილან, რუსები და რუსეთის იმპერიაში ახლა შეყვარა უჯანყდებოდი მართლა ქართველი ბატონყმობას როგორ გააუქმებს არ გამაკიშო რატო გააუქმებს 1200 წელი ბაგრატონებს ბატონყმობა ვინმეს აზრი ქონია რომ ეს გაეუქმები და სახელმწიფო წყობა ისეთი ყოფილიყო რომ ადამიანებისთვის რაღაც ან მეცნიერება ყოფილიყო ან ეკონომიკო არა კაცო ეს იყო რაღაცა მიწა გადაინაწილეს ნაკვეთები და გლეხები ჭირდებოდა სამუშაოდ ხა ტექნიკა რო ქონოდათ მაგათ ყველას დახოცავდნენ და ომის დროს იყენებდნენ როგორც საზარბაზო და ხორც ამგლეხებს რა. აი როგორც ახლა ომი რომ მოხდა 2008-ში რაღაცა სააკაშვილი რომელი მოხდა მაგალითად პარლამენტის წევრის შვილები ან აი ეგრეთ წოდებული თავადები ჭყალებს. ვინმე მოხდა მათი შვილი? ისევ გამოიყენეს გლეხები. გლეხებს პატრიოტობა შეტენე, მორჩა. ი რელიგია შეტენე. აი რელიგიის დანიშნულება რომ გააღვივო
ცრუ წარმოდგენა სამშობლოზე და ღმერთის ადგილზე ჯოგ სამშობლო დაუსახო და თუ საჭიროა ეს ჯოგი გამოიყენო შენი ძალაუფლების დასაცავად. ძალაუფლებაში ხო ეგენია. ეს რა არის შეიძლება გარგება ესე. ძალიან ნადვილია რა გამოთვალოთ რომ საქართველოს როგორც სახელმწიფო დამთავრებულია მაქსიმალ. მაგას არ გაიერთიანებენ. ევროპა არ შეიერთებს. ამ ამოცემულობით ამერი არ შეიერთებს. ინტეგრაციას არ გააკეთებს. ერთიან სავალუტო ზონაში არ შეიყვანს და არც პოლიტიკაში და არაფერს. იმიტომ რომ ესენი პრობლემებს გაუჩენენ რა. ეს თავხედიერი არის კავკასიელები რა. აი ამორიცხულია. აი ჩეჩნებსაც ხო ვარი უთხრეს. 4 ის წელი მიდიოდა ონ ხო? ვარი უთხრეს, არ დაეხმარენ. აბშე დაუბრუნეს რუსებს. იმიტომ რომ ჩეჩნებმა წარმოჩინეს თავი როგორც საქონელი ერი და ხო? ერთიერი კიდე ევროპაში ისედაც საყავთ გადმოხვეწილი ჰუმანიზმის გავა, აი თქვენ გონიათ სეამონებს ახლა გერმანელ მოსახლეობას ეს ვიღაცა კავკასიელი სულელები. მაგრამ აი თვითონ ხაფანგში გაებნე, თავი დაგებულ ხაფანგში. დემოკრატია, ადამიანის უფლებები და ბოლოს და ბოლოს ამას დიქტატურის მომხრები ეგენიერებენ. ახლა დიქტატურის საფუძვლის ჩაყრები ხო ევროპელები არიან ამერიკის თავადობით. ხოლო დიქტატურის იმაში არის რაღაც გაერთიანება ოლიგარქების და კანონის დიქტატურა არის და ზედმეტი ადამიანები გამოჩალბანები სხვადასხვა საშუალებით. აგრეთ თუ არა. ამუშავდება ისეთი რამე რომ ამადია იცითას უზამენ. რა სამა ჩეჩნები რას გააკეთებს იმაში? დიასპორი პატარა ისროა, პატარა ქვეყნაყოფილებები, რაღაცა პატარა ჩეჩნეთი. ძალიან ადვილად გამოიწვია იქ მაცხოვრებელი, რომ რომის იმპერია ესე დიდხანს ვერ იარსებდა და მართლაც გაიყო ორად, დასავლეთი, აღმოსავლეთი და გაყოფილი იმას, როგორც ისრაელიერი გაიყო, ჯერ ერთს მოეღო ბოლო და მერე მეორე 1453 წელს განვიგე. ერთიც თურქებმა აიღო წარმართება და მეორეც ბარბაროსებმა დაამხეს ეგა დასავლეთი რომის იმპერია. ბიზანტია აღმოსავლეთი ბერძნული ენით გააგრძელა, იქით ლათინური ენა, აქით თეოლოგები, აღმოსავლელი მამები, იქით დასავლეთი ლათინური ენით. აი პატრისტიკა, ესე იგი აღმოსავლელი იმით ბერძნული ენა აიღეს და შეცვიდნენ ეს ფილოსოფოსები და იმდენი სისულელე ბიბლიაზე, იმდენი სისულელე აქვს, თქვა მეტი რა შეიძლება, აი მაგმამებს არ ასწავლიან ეს პრავასლავები, დებილები, ქართველები. და ორიგენები და ესეც სულელები რო არიან და 1000 გიგიჟი არის პირველი საუკუნიდან იმ 529 წლამდე ედიქტის გამოსვლამდე და შემდეგ იქით უკვე ავგუსტინე ბოეციუსი ეს დასავლეთის პატრისტიკა იმათაც აყავთ მამები მაგრამ ინტელექტი ისინი ჯობნიან იმიტომ რომ ესენი მეტაფორებით აზროვნებენ ისინი კატეგორიებით ლათინურისა მითებით და კატეგორიებით ეს პატრისტიკა მამები მამები თეოლოგიის ისტორიაში რო სწავლობენ რა სწავ ფილოსოფია რა ფაქტიურად ეგა просто масалари сахто цельзе комментарები და რამდენი სისულელი აქვს ამონიონ საკას რომელიც არის მასწავლებელი პლოტინის პლოტინი რომელიც იმ პლატონისა და არისტოტელის მერე უკვე მესამე დიდი ფიგურაა ისტორიაში და სწორედ ეს გავლენა არის ვეფხისტყაუსანში რუსთაველში აი ეს ნეოპლატონიზმი ეს სამების ის რო აიყო ფილოსოფიურად საიდან აქ მოპარული პლოტინი ხო მესამე საუკუნეა ახალი წელთაღრიცხვა. უკვე ბიბლია ხო არის ბერძნულადზე ნათარგმნია, ძველია, თქვა ქრისტემდე 150-200 წელი. ეს ნათარგმნია. ამას მე ახალი აღქმა უკვე დაშრულებულია პირველ საუკუნეში, მე 100 წელი და უკვე ესენი ამონიოს საკა და ის არის უკვე ალექსანდრიის იმაში და ეს არის მასწავლებელი, ამაგას არაფერი და უწერია. პლოტინი წერს და აი როგორც პლატო, სოკრატეს არაფერი და უწერია და პლატონი და უგებულო სოკრატეს პლოტინიდან გავიგებთ ამონიონ საკავინო საკა ამონიონ აი ესა ის თვითონ არ წერდა და ისეთი წარმართობა არის მაგრამ მეტი რომ არ შეიძლება რა ესე იგი ბერძნული იმიდან შემოიტანეს ესე აი ბერძნული მამების გავლენა როა დამაჯერებს რომ ქართველი ხალხი ჯერა შეეულებრივი აღდგომის მე მაგას დამაჯერეთ ალი წიგნები ხარ გამორიცხული არ იძახიან უბრალოდ ჩუმათალიან გაყუჩულები იმიტომ რომ აგად არაფრის არ ჭირა ცხოვრება მოირგეს ესე ამიტომ აი რომ გასაწყვეტლები არიან ეს შობელ ზაღლები